თქვენი მიდგომაა, რომ აი მოდი დავუშვათ 2-3 ხრუშოვკა დავანგრიოთ და მან დავდგათ ცათამბჯენი. აი ამ ცათამბჯენში თუ ცხოვრობს იმაზე 5ჯერ მეტი ადამიანი, ვიდრე ამ სამ ხრუშოვკაში ცხოვრობდა, ამ 5ჯერ მეტ ადამიანს ჭირდება 5ჯერ მეტი მანქანა, ჭირდება კომუნიკაციები, მათ შორის არის ეს წყალი, კანალიზაცია, ელექტროენერგია, ასე შემდეგ და ჭირდება გზა. ანუ რაღაც ადგილას თუ არის 5ჯერ მეტი ადამიანების კონცენტრაცია, იქიდან რომ დაიძრება ეს ნაკადი მანქანების, ხუთჯერ უფრო უარესი საცობი ჩნდება. ჩვენ ხო იმას იქიდან გამოვდივართ, რომ ეს ხალხი თბილისში ცხოვრობს. ჩვენ ხო ხალხს არ ავუკრძალავთ თბილისში ჩამოსვლას. ნუ საბჭოთა კავშირში ხო არ მოვაწყობთ, რომ ჩავწეროთ რაღაც სოფელში და იქიდან ნაბიჯი არ გადადგამა. რაც უფრო ქალაქი ვითარდება, მით უფრო მეტი ადამიანი გამოვა სოფლიდან თბილისში. გარდაუვალი ამბავია, ნებისმიერ განვითარებულ ქვეყანაში მოსახლეობის შეიძლება 1-2%-ია დასახლებული სოფლად, დანარჩენი ქალაქებში ცხოვრობს. შენ თუ ცათამბჯენი არ ააშენებ ვაჟაზე, სად დასახლდება ეს ხალხი? დიღმის იქეთ ააშენებ, გლდანის იქეთ ააშენებ, რა ვიცი, იქეთ მუხაწყარაოში კორპუსებს ჩადგამ. მაშინ ხო მაინც ხუთჯერ მეტი მანქანა გეყოლება. ოღონდ ბევრად მეტი მილი უნდა გაიყვანო კომუნიკაციების, ოღონდ ეს მანქანები ბევრ უფრო მეტ მანძილს გაივლიან და საბოლოო ჯამში ადამიანი, რომელიც საბურთალომდე უნდა იაროს რამდენიმე კილომეტრი, ის ხო მაინც თამარაშულამდე მოვა და მაინც იგივე საცობს შექმნს. საბოლოო ჯამში ეს ადამიანები ძალიან კომპაქტურად იცხოვრებენ. ვიღაცა საერთოდ ფეხი წავა სამსახურში. აღარ მოუწევს არც ტრანსპორტის გამოყენება, არც მანქანის და კომპაქტურობა ყველაზე დიდი, ასე ვთქვათ, პლუსი.